USAID ძლიერი სოფლის მეურნეობის პროგრამამ ბიზნესის გაციფრულების საგრანტო კონკურსზე განაცხადების მიღება დაიწყო, რომელიც 29 დეკემბრის ჩათვლით გაგრძელდება. მონაწილეობის მიღება სოფლის მეურნეობისა და ტურიზმის სექტორში არსებულ მცირე და საშუალო ბიზნესებს შეეძლებათ. პროგრამის მიზანია შეიქმნას ისეთი პლატფორმა, რომელიც ბიზნესებს გადაწყვეტილების მიღებას გაუმარტივებთ და რაც მთავარია, მათ ყველაზე ხელშესახებ შეთავაზებებს მიაწვით. Საგრანტო კონკურსის მიზანი არის პროგრამის სამიზნე რეგიონებში, საოკუპაციო ხაზის მიმდებარე თემებში და სოფლებში მიკრო, მცირე და საშუალო ბიზნესებს გაუმჯობესდეს ფინანსებზე ხელმისაწვდომობა ციფრული გადაწყვეტილების გზით. ანუ თვითონ საგრანტო კონკურსი გულისხმობს ისეთი ციფრული გადაწყვეტის შექმნას, რომელიც გაუმჯობესებს ამ ფინანსებზე ხელმისაწვდომობას. თვითონ საჭიროება საგრანტო კონკურსის გამოვლინდა სხვადასხვა პრობლემებში, მის შესწავლის შედეგად, რომელსაც აწყდებიან მცირე და საშუალო ბიზნესების და მიკრობიზნესების წარმომადგენლები რეგიონებში. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ განცხადებულს ქონდეს ინფორმაცია ზოგადად ბიზნესების შესახებ, თუ რა საჭიროებების წინაშე დგანან ის ბიზნესები, რომლებიც წარმოდგენილია ჩვენი პროგრამის სამიზნე არეალში, და ეს უნდა იყოს წარმოდგენილი განაცხადში. ასევე მნიშვნელოვანია კომპანიის გამოცდილება ამ ბიზნესებთან თანამშრომლობით, ციფრული ტექნოლოგიების მიმართულებით თუ საფინანსო ინსტიტუტებთან მიმართებაში.